ათენში ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის რიგით 35 რეგიონული შეხვედრა გრძელდება. აქცენტი კეთდება საქართველოს მონაწილეობის მნიშვნელობაზე, განსაკუთრებით კი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოლოდინის ფონზე. კანონმდებლების განცხადებით, რომლებიც შეხვედრებს მართავენ, აღნიშნული პლატფორმა მაქსიმალურად გამოიყენება, რათა ჩვენმა ქვეყანამ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხარდაჭერა მოიპოვოს. ანა ბროლაძე, დეტალებით ათენიდან. ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ევროპის რეგიონის 26 სახელმწიფო დახურულ კარს მიღმა მსჯელობს ორგანიზაციის დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე, რომელიც არის აქტუალური ამ ორგანიზაციის მუშაობისთვის, რაც ეხება მის პროფილს, ადამიანის უფლებებსა და დემოკრატიის მიმართულებას და რა თქმა უნდა ისევე როგორც სხვა საერთაშორისო პლატფორმებზე, ამ პლატფორმაშიც ერთ-ერთი საკითხი არის უკრაინაში მიმდინარე ომი, რომელსაც ბუნებრივია რომ გვერდს ვერ აულიან სახელმწიფოები განსაკუთრებით ევროპის კონტინენტიდან. ქართული მხარეს ჩართული არის ორგანიზაციის მუშაობაში სხვადასხვა აქტუალურ საკითხებთან ერთად, რომელიც ეხება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან კანდიდატის სტატუსის საკითხის ლობირებას და კომუნიკაციას, როგორც თავად პლატფორმის, ისე ორმხრივი შეხვედრების ფორმატში, როგორც შეხვედრების დაწყებამდე მაკა ბოჭორიშვილმა ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, დეპუტატები გამოიყენებენ ამ პლატფორმასაც იმისთვის, რომ მათ შორის უკრაინასთან მიმართებაში ისაუბრონ იმ ნაბიჯებზე, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დგავს მეზობელი ომში მყოფი სახელმწიფოს დასახმარებლად, ვინაიდან ძალიან ხშირ შემთხვევაში ქართველ დეპუტატთა განცხადებით ოპონენტების რიტორიკის გათვალისწინებით კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ხოლმე საქართველოს მიერ გადადგმული პოლიტიკური თუ ჰუმანიტარული დახმარება და ქართველი კანონმდებლები აპირებენ, რომ ამ ფორმატში, სადაც როგორც აღნიშნე უკრაინის საკითხი არის ერთ-ერთი განსახილველი თემა, ისაუბრონ ჩვენი ქვეყნის პოზიციებზე, თუ როგორია ოფიციალური თბილისის დამოკიდებულება და ის პოლიტიკური ნაბიჯები რეზოლუციებისა თუ დოკუმენტების მხარდაჭერა, სადაც საქართველო გამოხატავს საკუთარ დამოკიდებულებას ძალიან ღიად უკრაინასთან მიმართებაში, თუმცა მთავარი ბუნებრივი არის ევროინტეგრაციის პროცესში მხარდაჭერის მოპოვება კანდიდატის სტატუსისადმი. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ გავსაუბრებოდით დელეგაციის მონაწილეებს, რომლებიც აქცენტს აკეთებენ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საქართველო, რომელიც წლების განმავლობაში იყო დამკვირვებელი სახელმწიფო, ახლა ფლობს ახალი ასოცირებული ქვეყნის სტატუსს და დეპუტატები, ევროპელი კანონმდებლები აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ აუცილებელია ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეამ უპასუხოს არსებულ გამოწვევებს, მათ შორის იმ გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა იმყოფება. წარმოდგენილი არიან სხვა ქვეყნის დელეგატები, რომელიც პარლამენტის წევრები არიან, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, შიდა პარლამენტების განწყობები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კანდიდატის სტატუსის მიღებასთან მიმართებით. გამოსვლას რაც შეიძლება, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მხარდაჭერას ამ ქვეყნებს ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზაზე, რომ ჩვენ ღირსეულად ვისახურებთ კანდიდატის სტატუს, ჩვენ საკმაოდ დიდი როლი გვაქვს ევროპის ენერგოუსაფრთხოების ნაწილში და აქედა ძალიან მნიშვნელოვანი არის აუცილებლად ხაზი გაუსვათ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტს, რომელიც ევროპის ენერგოუსაფრთხოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება აუცილებლად, და რა თქმა უნდა, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი, რომელიც აუცილებლად მხარდაჭერილი არის ამ ფრანკოფონიის ევროპული რეგიონის მიერ და სულად ფრანკოფონიის წევრი ქვეყნების მიერ. საქართველოში ჩატარებული ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში საქართველო გახდა ორგანიზაციის ასოცირებული წევრი. ჩვენ პარტნიორებთან ერთად მჭიდრო კოორდინაციაში ვართ თქვენს ქვეყანასთან, რომლის გაწევრიანება ჩვენს დიდ ოჯახში მისასალმებელი გადაწყვეტილებაა და ეს გადაწყვეტილება დაეყნოს საქართველოს შესახებ ჩვენს ანალიზს. დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიცია ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიის თვალსაზრისით. რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით, როგორშიც იმყოფებიან საქართველო, მოლდოვა, უკრაინა, აუცილებელია, რომ ფრანკოფონია უპასუხოს არსებულ გამოწვევებს. ფიქრობ, სასიხარულოა, რომ საქართველო შემოგვიერთდა ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეაზე, რადგან ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა მსოფლიოს გარშემო ყველა ფრანკოფონი პარლამენტისთვის, რომ ერთმანეთთან კოორდინაციაში ვიყოთ. კანადა არის ქვეყანა, რომელიც მჭიდროდ მუშაობს ასამბლეის თითოეულ წევრთან და ნამდვილად კმაყოფილები ვართ, რომ სახელმწიფოები ერთობლივად არიან ჩართულები, როდესაც საქმე მნიშვნელოვან საკითხებს, მათ შორის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს ეხება. ასეც შეკითხვა დამისვით.
სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის 35-ე რეგიონული შეკრება. ბიუროს ხდომა გაიმართა, სადაც საქართველოს იყო ჩართული. ახლა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს დისკუსიები სესიის და პანელის ფარგლებში. ასე ვთქვათ, ქართველი დეპუტატები მონაწილეობენ შეხვედრებში, იქნება მათ შორის სიტყვით გამოცხლები, დისკუსიებში ჩართულობა და რა თქმა უნდა ორმხრივი შეხვედრები, რომლის გამოყენებასაც ქართული მხარე და საპარლამენტო დელეგაცია აპირებს. ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტებისა და ამოცანების მიზნის მისაღწევად, მინაიდან ძალიან მნიშვნელოვან მიმდინარე კვირა სტარდება ათენში ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეა. 8 რიცხვში ჩვენ ველოდებით კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ევროკომისიის რეკომენდაციებს. ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის წევრები კი არიან ასევე ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, რომლებსაც თავიანთი ერთი ხმა ექნებათ საბოლოო გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მადლობა ანა ბროლაძე იყო.